ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ბატონი ბიძინა ივანიშვილის შეფასება, მის თითოეული სიტყვა. ძალიან სამწუხაროა, რომ ასე ვთქვათ, ისეთ მარტივ საგძე, როგორიც არის კაიროში გამგზავრება და ქვეყნის წარმოჩინება, გახდა ამდენი საუბრის, ასე ვთქვათ, და სპეკულაციების საგანი. მაგალითს გეტყვით, მე ვკითხე პრეზიდენტ ალიევს, თუ მიემგზავრებოდა კაიროში, და მან მითხრა, რომ ამის საჭიროებას ვერ ხედავს, აგზავნის უბრალოდ საგარეო საქმეთა მინისტრს. მაგრამ ვინაიდან მე მქონდა თვეების განმავლობაში დაგეგმილი და გაწერილი შეხვედრები, ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები არაერთ ლიდერთან, მსოფლიო ქვეყნების ლიდერებთან შეხვედრები მაქვს გაწერილი, და ამავდროულად ვინაიდან მე ვარ აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური, ქვეყნის სახელით საჭიროა ჩავთვალეთ მთავრობამ მიშლეთ ამისთაობაზე, რომ წარსდგეს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. აქვე მე მოვისმინე დამაბნეველი განცხადებები სხვადასხვა პიროვნებებისგან, რომ თითქოს გაეროს ასამბლეა არის მხოლოდ სახელმწიფოს მეთაურების შეკრების ადგილი, რაც არის აბსოლუტური ტყუილი, ვინაიდან თვითონ მოწვევაში წერია, რომ ეს არის ან სახელმწიფოს, ან მთავრობის მეთაურების შეკრების ადგილი. იმის და მიხედვით, თუ როგორ არის კონსტიტუცია მოწყობილი და როგორი კონფიგურაციის და მოწყობის რესპუბლიკა არის ეს თუ ის ქვეყანა. ასე რომ მე მინდა გითხრათ, რომ მე მხოლოდ ვფიქრობ საქმეებზე, მე ვფიქრობ იმ გაჭირებაზე და იმ პრობლემებზე, რომელიც წლების განმავლობაში არის გადაუჭრელი ჩვენ საქართველოში. ჩვენი მოსახლეობა დღეს ძალიან ძიმ მდგომარეობაში არის, და ჩვენ მთავარი გამოწვევა, ჩვენი მთავარი კონკურენტი ეს არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა. ეს არის, მე ამაზე ვფიქრობ. მე არ ვფიქრობ არც პრეზიდენტ მარგულაშვილზე, არც არავიზე, მე არავის არ აღვიქვა კონკურენტებად. ძალიან სამწუხაროა, თუ ვინმე აღვიქვას მე კონკურენტებს, ნორმალური ეს მათი უფლება, მაგრამ ჩემთვის მთავარი კონკურენტი არის სიგარები, ეს არის სიდუხჭირე, ეს არის ეკონომიკა და ეს არის უმუშევრობა. ის რა წლების განმავლობაში იყო დაგროვილი ჩვენს ქვეყანაში. და მე გავაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ ყოველდღე მე და მთელი მთავრობა ვიმუშაოთ ამ პრობლემებზე და არ ვფიქრობ სხვარამეზე. როცა საუბრობთ აი ქვეყნის გაჭირვებაზე, შეიქმნა პარალელურად რანჟირების სისტემა პრემიერების, თუმცა კიდევ ერთხელ გამოხატა გულისტკივილი ყოფილმა პრემიერმა იმასთან დაკავშირებით, რომ პრემიები ისევ მაღალი გაიცემა. დიახ, მეც ვაღიარებ, რომ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი შეცდომა, მე ვიტყოდი, გადაცდომა ჩვენი მთავრობის, და მეორე მხრივ სასიხარულო, რომ რაიმე ისეთი განსაკუთრებული შეცდომა ჩვენ ამ ორი წლის განმავლობაში არ გვაქვს და არ დაფიქსირდა. ეს პრობლემა იყო წლების განმავლობაში ინერციით გაგრძელდა სამწუხაროდ, და მე ამას ვაღიარებ და ამაზე არაერთხელ მითქვამ საჯაროდ, კიდევ ერთხელ მინდა დავადასტურო ეს ხო შეცდომა, მაგრამ ჩვენ ეს გამოვასწორეთ, მოვაწესრიგეთ, პრემიერების გაცემის სისტემა ჩამოვაყალიბეთ, და მე დიდი იმედი მაქვს, რომ აღარ განმეორდება მსგავსი სიტუაცია.